საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი ალექსანდრე ჯეჯელავა და სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის მოადგილე რევაზ ჯაველიძე ეწვივნენ ანაკლიაში მომავლის ბანაკს, სადაც წელს ზაფხული 2300-ზე მეტმა მოზარდმა გაატარა. პროექტს ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი ახორციელებს და მისი მიზანია სხვადასხვა სახის კულტურულ საგანმანათლებლო და გასართობ-შემეცნებითი ღონისძიებების საშუალებით მაღალი აკადემიური მოსწრების სოციალურად დაუცველი ეთნიკური უმცირესობების მაღალმთიანი და საზღვარგარეთ რეგიონებში მცხოვრები კონკურსებსა და ოლიმპიადებში გამარჯვებული მოსწავლეების აქტიური დასვენებით უზრუნველყოფა. ეს სტუმრე ესე განაკლიაში მომავლის ბანაკს არაჩვეულებრივი აღსავსება ემოციებით სადილას დავათვალიერე აკავრობა დავიცანე ბავშვები ცოტა ვისაუბრეთ და საღამოს დავეცარი ოლიმპიური თამაშების გახსნას და დავით მე მგონია რომ ეს არის ის საქართველო რომელშიც ჩვენ მივდივართ ყველანი და ესეთი ბანაკი უნდა გქონდეს მეტი და ესეთი არაჩვეულებრივი ახალგაზრდები უკვე ყავს მათი ლიდერები მათი ხარდამჭერები, ხელისშემწყობები და მოკლედ ვილოცავ ჩვენ თელს ამ შემთხვევაში რომ 2300-ზე მეტმა ბავშვმა შეძლო რომ ესეთ არაჩვეულებრივ პროგრამაში მიიღო მონაწილეობა და ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო, როდესაც ბავშვებმა მოისმინეს მინისტრის მხრიდან განათლებასთან დაკავშირებული საკითხები საქართველოში მიმდინარე რეფორმებიან მიმართულებით, ისე როგორც არაერთ კითხვაზე პასუხა თვითონ მინისტრმა. საღამოს კიდევ ხედავთ როგორი ამაღელებელი გათხოვდა არის ბავშვების მინისტრის კითხვებს საკუთარ დაყოფილებით დაწვენი პრეზენტაციით, რომელიც დღეს საღამოს იყო.